მოგესალმებით ეთერში გადაცემა მთელი დღე მე გადაცემის ამყანი მირანდა ტყაშელაშვილი ვარ. დღევანდელი გადაცემის თემა მონაწილეობით ბიუჯეტირება გვესაუბრება ბატონი გიგა ხარებავა. მოგესალმებით ბატონო გიგა, მადლობას გიხდით სტუდიაში მოსვლისთვის. მადლობა თქვენ, მოგესალმებით თქვენ და თქვენს მსმენელებს. ვისაუბროთ მონაწილეობით ბიუჯეტირებაზე. Მოწვევით ბიუჯეტირება უკვე როგორც გარკვეული ტიპის აქტივობა მკვიდრდება ჩვენთან, მათ შორის ქუთაისში. Да, ეს არის, ასე ვთქვათ, გარკვეული პროექტი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ მერიას გარკვეული თანხა გამოყოფილი იდეებისთვის, რომელიც ინიცირებას მოქალაქეები ახდენენ და ნუ საბოლოო ჯამში შერჩევას იმ იდეებისა თუ რა უნდა განხორციელდეს ახდენენ ასევე მოქალაქეები. კონკრეტულ პირობებსაც შეეხება წელს არის ასეთი მდგომარეობა, რომ ჯამური ფონდი შეადგენს 100.000 ლარს, შერჩეული იქნება 4 იდეა. და თითეულის ზედაზღვარი ბიუჯეტის ხრივ არის 25.000 ლარი, რა რაღაც ერთობლიობა არაცდეს, ასე ვთქვათ, ჯამურ ბიუჯეტს. და რაც შეეხება პროცედურას, ახლა მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, გარკვეულ დასკვნით ეტაპს უახლოვდება, დასკვნით ფაზას უახლოვდება პირველი ეტაპი წინადადების ინიცირების, რომელიც სრულდება ხვალ დღის ბოლოს, არა სამუშაო დღის, არამედ ასე ვთქვათ, ასტრონომიულ დღის ბოლოს 12 საათზე. და იდეის რეგისტრაცია ხდება ჩვენს ვებპორტალზე იდეა ქუთაისი G, რომელსაც მარტივი სათაური და ასევე მარტივი სტრუქტურა აქვს და ადვილად გასაგები, სადაც მენიუში არის განყოფილება იდეის რეგისტრაცია, სადაც ჩვენ მოქალაქეებს შეუძლიათ დაარეგისტრირონ ის იდეები, რომლის განხორციელება სურთ ქუთაისისთვის. რამდენად აქტიურები არიან მოქალაქეები ამ პროცესში? ეს როგორ აქ ტიპიური ესეთი მდგომარეობა, როგორც ჩვენ რაღაც ბოლო წუთების ხალხი ვართ, ანუ გუშინ შემოვიდა, იმაზე ორჯერ მეტი განცხადება ვიდრე წინა რამდენიმე კვირის განმავლობაში, ანუ იყო რაღაც მინიმალური, მიუხედავად იმისა, რომ ვიცით ჩვენც კი შევშფოთდით, მაგრამ იყო 7 და ავიდა 20-მდე, ანუ რაღაც ბოლოს იმედი გვაქვს, რომ ეს აქტიურობაში შენარჩუნდება და ბოლოს უკვე გავალთ იმ მაჩვენებელზე, რომ კონდეს ბევრი კარგი იდეა და ნუ ასე ვთქვათ, იმ ადამიანებს, ვინც რაღაც ამ პირველად შეფასებაში ეჩართულიან, საბოლოოდ მიიღებს გადაწყვეტილებას, ნუ ასარჩევად კონდეს საქმე ბევრ კარგი იდეა შორის. და ჩვენს მსმენელებს ცოტათი რომ დავაკვალიანოთ, რა ტიპის იდეები მიიღება? კი ბატონო, იდეები რაც მიიღება, ნუ ერთი ვინაიდან ქუთაისის მუნიციპალიტეტი ატარებს ამას, უნდა იყოს ასე ვთქვათ, ლოგიკურადაც გამომდინარეობს აქედან, უნდა იყოს მუნიციპალიტეტის უფლებამოსილებაში, უნდა ხდებოდეს თუ რაღაც ლოკაციაზე მიბმული იდეა, უნდა ხდებოდეს ქუთაისის მუნიციპალიტეტის საზღვრებში, ასე ვთქვათ, თუ რაიმე ქონებას ეხება, ეს არ უნდა იყოს ვიღაც სხვის მესამე მხარის საკუთრება. ნუ რაღაც არ უნდა ეწინამდეგებოდეს რაღაც ან უკვე დამტკიცებულ პროექტს, ან პროგრამას, არ უნდა იყოს რაღაც რისკიანი და ასე შემდეგ, სახიფათო და ზიანის მომტანი. Ну, მაინც საჭიროა ეს, ასე ვთქვათ, პროცედურაში გაიწეროს, მიუხედავად იმისა, რომ თავისთავად თითქოს ლოგიკურად გასაგებია და მთავარი პრინციპი რაც არის ამ პროექტის არსის, რომ ეს უნდა იყოს ორიენტირებული საზოგადოების სარგებელზე, ასე ვთქვათ, არა ერთ ადამიანზე ან რაღაც რაღაც იდეის ავტორზე ან რაღაც ჯგუფზე, არამედ მთლიანად ქალაქზე, რა, ამიტომ რაღაც რო ვთქვათ, თუ რა წარმოდგენა არის, ფაქტობრივად მოქალაქეები რაც გარკვეულ იდეას ჩუქნიან თავის ქალაქს, რა. ამიტომ იდეის ინიცირება არ გულისხმობს რაიმე სარგებლის მიღებას ან რაიმე უპირატესობას, სიტყვაზე იდეამ თუ გამოიმარჯვა მისი რეალიზაციის შემთხვევაში. ამ შემთხვევაში ჩვენ გვინდა, რომ რაღაც იმ მოქალაქეებმა, ვისაც უნდა რაღაც კარგის გაკეთება, რაღაც იდეის მიწოდება თავისი ქალაქისთვის, მათ გამოიჩინონ ასე ვთქვათ მეტი აქტივობა. და რა ტიპის იდეები დააფინანსეთ ამის შესახებაც, რომ გვითხრათ, ანუ რა განხორციელდა ამ პროექტების? ხო, გასულ წელს სამი გამარჯვებული იდეა გამოვლინდა. ერთი არის მწვანე კუნძულები, ეს ლომონოსოვის ქუჩაზე არის გარკვეული პავილიონის მოწყობის მსგავსი აქტივობა. ну ისეთ კომარებს ქუჩაზე რაღაც მწვანე ნარგავი ფაქტიურად არ არის, ეზოებს თვალჩავთვლით და ჭირდება იმ ადგილს. ეხლა ისეთ პოპულარული ადგილი აქვს, ჯაზური მოხატულობის კედელია, ბევრისთვის ნაცნობი, და ამავე მოხატულობის ავტორმა გადაწყვიტა, რომ კიდე ერთი აშტრიხი შეემატა ამ ქუჩისთვის.
ესეთი გარკვეული პავილიონის ტიპის მწვანე დარგავებით გაფორმებული. რაც ხელს შეუწყობს, რომ ისეც ეს ადგილი თითქოს პატარა ქუჩაა, მაგრამ რაღაც ორ უნივერსიტეტს შორის არის და რაღაც გარკვეული პოტენციალი აქვს, რომ რაღაც ახალგაზრდების თავშეყრის ადგილი გახდეს. კიდევ ერთი პროექტი, რასაც ამჟამად გარკვეული დაზუსტებები ხდება ავტორსა და მერია შორის, არის სკეიტბორდისტების მოედანი კახიანაურში, ასევე შემდელი გამარჯვებული და იმედი აქვს გაერკვეულ მდგომარეობა და გადავა რაღაც რეალიზაციის ფაზაზე. იქაც არის რაღაც თორები ჯანსაღი წესის ახალგაზრდა ახალგაზრდების თავშეყრის ადგილია, მათ შორის სკეიტბორდისტების და ამ ასე ვთქვათ ნახევრად სამოყვარულო სპორტით, რომ სრული დატვირთვით გაერთო და თან უსაფრთხოდ შესაბამისი ინფრასტრუქტურა საჭიროა და ბევრი ელოდება ამ პროექტის რეალიზაციასაც. და კიდევ ერთი საინტერესო პროექტი გვაქვს, რომელსაც ამ ჩვენმა ასე ვთქვათ პანდემიურმა მდგომარეობამ შეუშალა ხელი. ეს არის თეთრი ღამეები ქვია პროექტსაც, გულისხმობდა ცენტრალურ ბაღში გარკვეული თავისუფალი ბაზრობების ორგანიზებას, როგორც არის ხოლმე ევროპის ბევრ ქალაქში, სადაც სხვადასხვა ხელნაკეთი ნივთები, რაღაც ხელოვნების ნიმუშები, შეიძლება ხალხური რეწვის და რაღაც სხვადასხვა საქონელი იქნებოდა გამოტანილი თავისი რაღაც საზეიმო განწყობით და ხალისიანი ატმოსფეროთი. ის იდეაში ყოველკვირეული შეიძლება ყოფილიყო, მან უფრო საახალწლო საშობაო პერიოდზე იყო გათვლილი, მაგრამ ამ მხრივ ფაქტობრივად მერის ფუნქცია რაც იქნებოდა გარკვეული ორგანიზაციული საქმიანობა, პავილიონების მომზადება და რაღაც პარტნიორების მოძიება ამისთვის და უბრალოდ აი ამ არსებული პანდემიურ მდგომარეობას და ამ გაურკვევლობას, თუ რაღაც ისე მოხდა, რომ რაღაც ჩვენ ბოლოდინზე უფრო ოპტიმისტურად წავიდა სცენარი, შეიძლება გახდა შესაძლებელი, მაგრამ თუ რაღაც ისე თავშეყრება, თავშეყრის ორგანიზება პრობლემად იქცა, მაშინ რული იქნება ამ პროექტის რეალიზაცია. და ეს ვისაგან? და ბოლოს რას ეთქვით მსმენელებს? რას ვეთქვი მსმენელებს და რაც მე გვსთქვი, რომ ახლა მაინც რაღაც ისეთ ბოლო მომენტის ხალხი ვართ, ამიტომ მაინც და მაინც პარასკევს 11-12-ის ნახევრამდე ნუ გადადებ, ამიტომ შეიძლება შემდეგ რაღაც გაუთვალისწინებელიც მოხდეს და ვერ მოასწრონ. ვეთქვი, რომ მართლა ბევრ ადამიანს აქვს რაღაც გარკვეული იდეები, ზოგი შეიძლება არავის არეუბნება, ზოგი შეიძლება რაღაც ახლობლებს თუ უზიარეს, მაგრამ ნუ რჩება ეს იდეები იდეება და ისეთი არის ბევრი მათ შორის, რომელმაც შეიძლება რაღაც კარგი შემატონ ქალაქს, რაღაც ასე ვთქვათ ისეთი შტრიხი, რაც უნიკალური და განუმეორებელი იქნება. ამასთანავე ამ ტიპის პროექტების მნიშვნელობა თანდათან გაიზრდება როგორც თანხობრივად, ასევე რაღაც იმედი მაქვს ჩართული მოქალაქეების რაოდენობის ხრივ. კონკრეტულად ჩვენი წლევანდელი პროექტის მიმართ მოლოდინებსაც შეეხება, გვინდა რომ მართლა რეალისტური მოლოდინები ქონდეთ ადამიანებს, ეხლა 100,000 და ერთი პროექტისთვის 25,000 შეიძლება არ არის თანხა, რომ ქალაქის ცხოვრება შეიძლება შეცვალოს და რაღაც, მაგრამ ალბათ 4 კარგი საქმე შეიძლება გაკეთდეს ამ რესურსით და ამასთანავე გვინდა რომ რაღაც პოზიტიური მაგალითები დავაგროვოთ, რომ როცა მოქალაქეებმა გარკვეული ძალისხმევა გაწიეს და რაღაც ესეთი კარგი შედეგი იქნა მიღწეული. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის, წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა.